დიდი ხნის წინათ მხოლოდ სიბნელე და სიცარიელე არსებობდა. ღმერთმა თქვა სიტყვა და არაფრისგან შექმნა ნათელი და იქმნა ნათელი. მან შექმნა ცანი, რომელიც უზარმაზარი იყო. აანთო ცაზე მზე და გაჩნდა დღე. დაკიდა მთვარე და ვარსკვლავები. და უთხრა მათ, რომ ენათათ ღამით. ყოველივე კარგი იყო. ცისქვეშ შექმნა კლდეები და მთები, ნიადაგი და ქვიშა. გააჩინა წყლები, შექმნა ტბები, მდინარეები და ოკეანეები. და ყოველივე კარგი იყო. ღმერთმა ერთი ხელის მოსმით აღმოაცენა მწვანე მცენარეები. ყოველი მცენარე აღმოცენდა თესლიდან და ამოიზარდა მთელ დედამიწაზე. ცხოველები არ დაგავიწყდეთ, ღმერთმა ისინი არაფრისგან შექმნა. მან შექმნა ფრინველების ყოველი ფრთა, წერთა ფეხები და ყოველივემ დაიწყო სირბილი, ხტუნვა და ფრენა, რადგან მან შექმნა ასე. იცით ამ ყველაფრის ყველაზე გასაოცარი ნაწილი. ღმერთმა რაღაც შექმნა, რაც მას ჰგავდა. ღმერთმა ჩვენ შეგვქმნა და ეს ძალიან, ძალიან კარგი იყო.